ის მოტივის განვითარებული არ იყო აბსოლუტურად რაც პირველი თამაში მათი შორის გეტყვით რომ 2-2 დასრულდა და შეხვედრაში გადაწყდება ფინალისტის მიმარება. თამაში დაიწყება თამაში შევაკუთრებებს ბელაკიდანის შემადგენლობა გატარია გაშლილი 74 შემდგომ 7 ვაჩახია, 20 არჩვაძე, 54 მიქაძე, 10 შულამბერიძე, შალამბერიძე, 21 ასვანიშვილი, 5 ბზარაშვილი, ყარყარიშვილი, 6 წიბახაშვილი და 17 ჯამბურია. ეს არის მასპინძელთა ჯგუფის ძირითადი შემადგენლობა, რაც შეეხება სტუმარ ორბის, 25 პიცხელაური, 5 საჯაია, 17 მიქაძე, 3 ბარამიძე, 11 იგულავა. ჯუბაბრია მის კაპიტანი, ასევე კენჭუაშვილი, ტრაპაიძე, კვიჟინაძე, მოსიძე და მუკუჩაძე. ეს არის ორივე კლუბის ძირითადი თერთმეტეული. მთავარი არბიტრი კაკუნა მაჭარაძე იქნება, მის დამხმარე პაატა ბელთაძე და ნიკოლოზ ქეზუაშვილი იქნებოდა. ყველაფერი მზად არის აი ამ შეხვედრის დასაწყებად, როგორც გითხარით, რომ ეს არის ნახევარფინალი, ეს არის განმეორებითი შეხვედრა, მეორე დაპირისპირება ამ კლუბებს შორის, პირველი დაპირისპირება პირველ შეხვედრაში და 2-2 დასრულდა და ვნახოთ აი ამ დაპირისპირებაში როგორი თამაში გვექნება, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრას ძალიან დიდი აქვს აი ამ შეხვედრაში ძირითად დროში გაიკვევა თუ არა ფინალისტის ვინაობა, ამას რა თქმა უნდა თამაშის მიმდინარე დროს გავიგებთ. თბილისის ფეხბურთის ფედერაციის დაავსება შეხვედრა. თამაშის დასაწყებად და პირველი წუთები როგორი გვექნება აი ამ შეხვედრაში. წილი ბელა დაიწყებს. შეიყვანეს ამასობაში გააგორე, იასვა, გააგორე. აი ეს სტრაფად, სწრაფად, სწრაფად! აი ესე დუდუ სწრაფად წვალე, სწრაფად! ელია ბიჭო სწრაფად! ნიკუ ჩემია შენ წაურიცხველი. ეჭო გადამოდი, ეჭო! წინა ამასობაში ნიკოს ნახევარწმიულად ზუსტია ეს პასი იქნება აუთი იბერია დარჩება. იღე ჯერ და მერე! მწონია იყო რომელმაც დაუტოვა ბურთი საკუთარ თანაგუნდელს და აუთი და მოაწვდინა თბილისის იბერიას ფეხბურთელები, არავის ჯარიმა გრძელდება თამაში. ბოლომდე, ბოლომდე, გაბის ბოლომდე! წამოიწყებენ ითამაშეს ორბის ფეხბურთელებმა დაცვაში და შემდეგ დაიღო თამაში წესები როგორც ჩანს და 5-2 დარჩება თბილისის იბერიას ფეხბურთელებმა თამაშის წესი. გაბის! ჯერ მიიღე სწორად ეს ბურთი და მერე გამწვავება. შუა დაკეტე. ციბა, ჩაიცლი ეხა, მან არ მოვა, ჩაიცლი, აი ტრაპაიძე თუ ჩაიცლი. ა? შედის ეგ. ამასობაში გადაცემები არჩვა! ბერია ტოპის ნახევარზე იბერიას ფეხბურთელები. არ იკარგება, მან დარჩვა, მერე სწრაფად, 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 ვაჯა! ზურგს უკან! შენია, ყარყარ აღარ მოტრიალდე! დაიკავა ბურთი სეილეროს ორბის დარჩება. ბიჭო დაბლა ჩადი. ო, გაბი! ბიჭო, დოწნი, ბიჭო! ბიჭო, გამაუჩდი, ბიჭო! არჩვა მიე! მიე, მიე! დაახარ ასე. ერთი თამაშობს, მეორე აზღვევს. მარტო, იქვე, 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 გვაჯა! დავი, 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 დაიწყე, დაიწყე! აღევი ბიჭო მზადა! აუ, დავა! ბევრი ჯარიმებია! შენ. ბიჭო. ყარყა. სწრაფად მიგეცა შალაძე. გავა, აი ესე, ვაჟა მოიბარე. გადაცემა დაიკარგა გუნდი და შეიძლება შეტევის დაწყება, რამ ის შენარჩუნება გადაწყვიტეს იბერიას ფეხბურთელებმა მარცხენა ფლანგზე. არ არის სასწრაფი ზუსტი. შალა! მიმართულებით შალამბერიძე. ბიჭო, შალა! ძლევდა გადაცემას მარცხენა ფლანგის მიმართულებით, მაგრამ არ გამოვიდა აქ მაღალი პასიაღმესობაში გუნდი დარჩა. იბერია ნუ ჯერჯერობით ყარყარ, იგონებ ეხა რაღაცეებს, ყარყარაში. მაგას ჯობია ყარყარ გაისწორო ერთი შეხები და მეორე მიცე რა. მოამზადებულში პასის რო. უფრო მოგვიყვება კარგად თამაშობს ორივე გუნდი. ბიჭო, ბიჭო. ვიქა! ვიქა! ბიჭო, ჩრთილის ზონაში ხარ, სულ გამაუჭდი რა. გაიგე? მაშინ აღარ აგიყვან, იმიტომ ამყავ ხარ აქ საღდენზე რომ გამაუჩნდე. გაუხარ და დგას მაშინ. შეხვედრაში თამაშის ჩაჯო, ეგ პასი არა, რა ჩააბრუნე რა, ზუიგონე. არ გაჩერდე, მიმართულებით პასი შალამბერიძე მიიღებს აქ და ერთი-ერთზე არის მსვლელთა, ვნახოთ რას იცავს მათი მოძრაობები რადენობის მხრიდან, მაგრამ უკან შემდეგ გადაცემა კაპიტანზე, რომელიც აწვდის საჯარიმოში, აგრძელებდა იბერია შეტევას, არ გამოვიდა ეს პასი, მაგრამ ისევ გუნდი იბერია დარჩება. ადი, ადი, ნუ დაეცემი რა, უბრალოდ დადე გადაცემები, გადაცემები. გაადრიალე დაუკეტე. ეგრე, ეგრე, ეგრე. ბიჭო, ყარყარაშვილი. დაადრიალე! ის ბეკარე ფიცხელაური. აჩქარობს გადაცემის გაკეთებას. დაარყავს უყურე! მოსე, გამო ფლანგზე. გადაახდე, მაგრამ წაყერი. დავაი, დავაი, წამოყევი. მიხდი. სამართო მოკვირეება, აუტი, ისევ ერთი დარჩება თურქეთს. უყურე ჯამბური ჩაიწიე წიმა, სტრაფოზე ჩაიწიე წიმა, უჯარიბა ზურგით არის. ზურგით არის უჯარიბა, დახო! მადვე, მადვე! მადვე! დავაი, მადვე, ბოლომდე! დავაი ბოლომდე არ გაჩერდე! ფეხბურთელებმა თამაშობენ პირადი მონაცვლეში კარგია. ერთი მიქაძე. შალა ჯიგარი ხარ, იყვევა, იყვე! ვდაბლობ მიქონე ფარკლები, ნება აუტი, ისევ ორბის დარჩება. ეს თამაშობს იბერიას კიდევ რა თქმა უნდა, ის ეს ჯერმოსთან ახლოს მოახერხა ფეხის მოპოვება ესპანელებმა და შემდეგ გეფარები? ის ფეხბურთელები. ყველა ბურთი გადააგდე რა. ამასობაში ბურთი თამაში რო დატოვო სათამაშო. ხელაურმა არ გაატარა, იქნება ორბი ისევ აკეთებს. იბერიას არ გამოვიდა შეტევა და ჯერჯერობით გაიწიე ბიჭო უკან, ე! ე, ასლან! ახლოს, ახლოს! დიაგონალი! ადი გაბი, ადი! ბიკუჩი ბრძოლე! თამაშის იბერიას ფეხბურთელებმა და შეიძლება ეს შემდგომება და ისევ ორბი იქნება გუნდით. აქაც გადაცემა თურქის ნახევარფინალში. საჯო კაია, ზურგს უკან რო შემაგარია, გადავა ეგ რა. არა ბიჭო, სად ისტორები, ე? წიმა, სად ისტორები? მადვე, უჯარიბო! ყოჩა! მაგანრი! უჯარიბო! ახო! წავა 1-2. ჯარიმა არ გვინდა მან! შალა მოდი, შალა მოდი! იბერიას ნახევარზე. მაგარი. გადაცემა გრძელდება. შეტევა აი ამ შეტევას რა შეინარჩუნებს ჯერჯერობით ორბი, იქნება ყოჩა, გადმოდი, ყოჩა, გადმოდი! გააზრიე მიშ! შო, ფეხზე ეთამაშე, არ მოატრიალო! არ მოატრიალო, აი ეგრე! შო, შენ დარჩი, წადი მიქა. აი ბიჭი ხარ რაო, იგრები!. მშვიდები ხარ, ყოჩაღ, ბრავო. კაია, შეგეძლო მარცხენა არა, ამოდი, ზემოთ არის, ბიჭო, ამოდი. როგორ? არის, ეგრე. ეგრე, აქვე ერთიანი, ერთი ორი. მოდი, მოდი. მოდი გაბი! მარცხენა გაზღვევა მიშო! აი ხა გაუმწოვე! ყველაში აიტერია, აი ეს შეტევა დასრულდება. საჯარიმოში უნდა გააკეთოს. ბიჭო გადადი! მფუძმოლებმა ჩამწორება დაბალი პასი საჯარიმოში. იქვე, არჩვა, იქვე! ე, მოსეზე! იქვე! მოსე! ნაცვლაში შეიძლება. შემდეგ ის გადაცემა არ გამოდის, მაგრამ დაიწყო, იმათ, დაიწყო! ფეხბურთელებიდან ნახოთ აი ეს შეტევა თუ გამოვა, ეს გადაცემა გამოდის, ნაცვლაში არ მოიგონო! კარგად. ზემოთ, მარტივი! ო! ძალიან განგულია, მაგრამ ფეხბურთელებმა აი ეს გადაცემა. გურგით არის! ყოჩაღ, ყოჩაღ, ჯიგრები! ბიჭო, გუნდი გავაბამოთ, ე, რადა? მალე შენ ვიცვალე ხოლმე. აბი დაიწყო. მიშო, დიაგონალში ჩადექი ამის დიაგონალად და ოი, მოდი, მოდი, მოდი. აიღე, აიღე, თიმო! აქვე, უღუ, უღუ, უღუ. მოდი ამაზე, უღუ. მანდე, შენ დაჭერა. ხო, წინიდან, ეგ. ბიჭო, მაინდა კარგად, ვაფშე არ, ე. ო, მარტო! მოვიდა, ე. დაჭ, მანდვე! გადი მიკუჩ მათხოვე, მიკუჩ მანდვე! კვაჩა, წავიდა, წავიდა კვაჩა! ბოლომდე! ითამაშეს ზურგით დაცვაში, მაგრამ მაინც დარჩება იბერია შეტევაში, მარჯვენა ფლანგიდან ცდილობენ შეტევას მასპინძლები, ეს ჯარიმა. მოდი აქ, არჩვა! საკმაოდ სტანდარტული მოიმუშავა ქვაჩახია საკუთარი გუნდისათვის და ნახოთ აი ამ სტანდარტულს როგორ გამოიყენებს იბერია. მუქი მომეცი. საჯო! საჯო! ჯარიმები არ გვინდა. წაიღოს რა, არ მინდა ჯარიმა რა. ე, პერსონალურად ერთი-ერთზე აყვანა. ამოდი მოსე. ნახოთ ჯერ ეს სტანდარტული და შემდეგ როგორ ხსენებთ ამ გუნდების პერსონალურად მიქა რატო არ იყვან კაცს? მდგომარეობას. მიქა, 10 ნომერი პერსონალურად ვისია? როგორ პოზიციებზე დაასრულეს თავიანთ ჯგუფებში ასპარეზობა. ანდრი, 10 ნომერი ვისია? აი და მოხდენით აი ამ ეტაპზე ფინალში, აქ მეითამე მეოთხედფინალში, აბა ჩაწოდება საჯარიმოში, სახიფათოა აი ეს ეპიზოდი და გაიხსნა ანგარიში ამასობაში იბერია დაწინაურდა, მასპინძლებმა მოახერხეს გოლის გატანა. პერსონალურად ერთი-ერთზე როგორ არ უნდა აიყვანო, ე? ქარეულობა იყო დაცვაში და რეალურად იბერიას ფეხბურთელებმა გამოიყენეს ის ფეხბურთელების პერსონა ერთი-ერთზე ეგრე როგორ უნდა დაარტყმევინო ბიჭო? ერთი-ერთზე რამე ხო არ მოიგონა? რამე გაგიკეთა? ჩაწოდებით როგორ უნდა და ორმეტრიანები ხართ რა? ე, არ კეთდებით, დავაი, მოუმატე კიდე უფრო! ავიდა, ავიდა, ქვაჩა, ადი, ადი! შუა გაკეთე არჩვა! აქტიურება ანგარიში ისეთი. აი ხო! ერთ არ გამოვა თამაშის შემოჭრიალება, აქტიურობა მოწმობებს ჯგუფებს და ისევ მასპინძლებიც აიცდებიან. კარგად შენია, კარგად ითამაშე. გაზრდა საერთოდ. და შეიძლება კიდევ ერთი სწრაფი შეტევა. თავი აწიე, არა უშავ, დავაი იქვე. გუნდის კაპიტანმა და ბიჭო, ტიბა, თავი აწიე, შეხედე მოძრაობა. კვაჩახიამ ხაშვილი აკეთებდა მანდვე, მანდვე ყურადღებით. არ გამოვიდა ზუსტი. კვაჩახ შენია, იბერიამ პირველი ადგილით დაამთავრა თავის ჯგუფში ასპარეზობა, დაიწყე, დაიწყე ზეპო! 97 მომგებელს შედი შუაში. მარცხი. 76 მინი 24 გაშვებული. ნუ ოქრო ხარ! არა უშავთ იქვე! გაბი! ის მეორე ადგილზე გავიდა როგორც ბ ჯგუფში. დაიწიე სწრაფად! დავა დაიწიე! თავი გავიდა 55 პუნქტი ჩამორჩა პირველ ადგილოსას. 59 გატანილი 22 დაშვებული 14 მომგებელი 93 19 შეხვედრაში. აი ესე შალა ჯიგარი ხარ ეგრე იყავი. 8 2. საბოლოო ჯამში მოვიდნენ იქ რომბები აი წყნარად გავაგოროთ, ბურთი ავიღოთ. ქაოსურად არა, დალაგებულად. არ ჩუა. ჯამურ არ იჩქარო, გავაგოროთ. შეგირია ლატარასგან. წვალე თუ შიგადექიან, წვალე თუ. წვალე ლატარ, წვალე! ნო, შემოყვება, შემოდი ნიკუჩაძე, შუაში რა. დია, გვაჩახა. ცოტა რბილი და ზონაში რა! გამღლავა! მე არ ვტოვებ მიკროფონს. ბიჭო, შალა, როგორ კეთდება ეგ პასი, ნუ გამაგიჟე! პასი გააკეთა იქ და მეათე პუნქტებმა შალამბერიძემ და შალა! პენალტი გაკეთე! მათში არის ერთი გოლი შემოსეული. მიგონე პასივი ითამაშე რა. წადი, როსე, წადი! აიძიე! არ დაიდაყე უჯარი! მოდი, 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 მოდი! ამოვედი! ჯამბურა მოდი! მიდი, შალა! ზურგს უკან! გადადგა მიკუ, ჩაუდგი ტანი! უჯარი გოლ! ბიჭო! ბიძები ხართ, კაი ბიჭები ხართ, ყოჩაღ, კეცო, კარგი. მიკუ, ვანდ უნდა შენ თვითონ დაარტყა რა. შეეცადოს თამაშის გატანა. ბიძები ხართ, ე, ყოჩაღ. შალა. უჯარიმო, უჯარიმო. აქვე დავრჩით, ე, აქვე. ნიკო დაზღვევადი დიაგონალი. ნეკო შეიძლება ეგ. დავაი, არ ვაცნებ. დავაი, დავაი, აქვე! ე, ტრაპა, ტრაპა ეს კაცია შენ უკვე უნდა დაარჩიო. შუალედურ ჩავდები ხო მაგობა. არა, რატო არა? რა დაყევი რა. მარტო კეჭი. არის ჩუაძე, კარგი ბიჭო, მაგას ტყვევას არ ჩუა გაეცი რა! ისე გადაიტანა თამაში და იქნება შანსი იმერია შეტევის, რაც შეეხება ბანკიდან ეცდებიან შეტევას, აბისონია. ვერ დატოვა ბურთი თაღლაურიძე, მაგრამ კი მაინც დარჩება იბერიას ნახევარზე აუტიდან 54 სეკუნდი. აიღე არჩვა! დაიწყო თამაში წესები და კიდევ ერთი სტანდარტული ექნება იბერიას და ვნახოთ აი ამ სტანდარტს როგორ გამოიყენებენ. ფაქტია პირველივე სტანდარტული რომელიც შეასრულეს აი ამ შეხვედრაში მასპინძლებმა გოლით დასრულდა და სტანდარტულით მეშვეობით იგებს იბერია აი ამ შეხვედრას და ვნახოთ აბა ეს სტანდარტული როგორ შესრულდება და საბოლოო ჯამში რა შედეგს განთავდება ეს შეტევა ეს მიზანთა შესრულება. პერსონალურად ერთი ერთზე! იო, იო, შენ დარჩი, იო. ერთი ერთზე! ანდრი! ანდრი, ტრაპა! ნაკლებად სავარაუდოა, მაგურია. 10 ნომერს უყურე, ანდრი! წოდება საჯარიმო მოედანში საკიფათოა ესეც და ნუ ვერ მოახერხეს აქ ბურთის კარის მიმართულებით გადაგზავნა იბერიას ფეხბურთელებმა და როგორც ჩანს აქ ხო პირველი ყვითელი ბარათი იქნება აი ამ ესე როგორ უნდა გავიდეს? წნელი მოკიდე ერთი ერთზე პერსონალურად აიყვანე. ფეხბურთელები, მაგრამ მიშო! ეს მოთხოვნა არ დაუკმაყოფილდა არ გვინდა რა ჯარიმები ხო ხედავ ძალიან სახიფათოდ აწვდიან, უთხარი რა! შეტანს თამაშში. დაიწყე, დაიწყე, დაიწყე საფო! ეგრე. ბიჭო! მიქეძე! არავინ არ არის დაატრიალე! ფეხბურთელებმა კიდევ ერთი აუტი იქნება, ისევ იბერიას დარჩება ბურთი ჯერათაც ნახევრიდან მოაწვდიან აუტს იბერიას. ფეხბურთელები და ისევ მარცხენა ფლანგიდან ცდილობენ შეტევას. კვაჩახია, რომელიც ძალიან აქტიურია, მასპინძელთა მეშვიდე ნომერი, ჯერჯერობით ძალიან კარგადაც თამაშობს და ბოლო მომენტში ითამაშა საკუთარი წინააღმდეგ. ე, როგორც გითხარი კუთხურებზე, ე? ჯამბურ პირველი, ჯამბურ ადი! და იქნება კიდევ ერთი სტანდარტული, ამჯერად კუთხურს მოხვდნენ. ზარა, ზარაში, ზარა! იბერიას ფეხბურთელები და ვნახოთ აი ამ გამოყვება. ვაჩა! გაკეთე უკანა! ჩაწოდება საჯაიმო მოედანში. მერე ჩაიძიე, ჩაიძიე! ცხელაური ყურადღებით ამოქმედებს აქ თუმცა მეკარე, რომელსაც ძლიერად შეჰყავს ბურთი თამაშში, აქ თამაშობენ ფეხბურთელები და მოიცავს გადაცემა, აქაც ყურადღებით ითამაშეს. ე, მიშო! ერთი ფორვარდი გაპრესინდე, ერთი და მიმართულება შეცვალე მიქა, გაიგე? კი ნუ ურტყო, მიმართულება რეზითი შეცვალე. ბიჭო! კენჭო ნახე, კენჭო! დაუგდე! გაკეთება კარგი გათამაშება რუგბის მხრიდან, ეს პასი არ გამარცხეს. მეკარე. ერთი თამაშობს, მეორე აზღვევს. როგორც მოგეხსენებათ, იბერიას ძირითადი ფავორიტი გახდა შეგრძნებით მეორე. აი არა უსვამს, დაიხიე სწრაფად. აჯარიმას. გაიგე? ერთი ფორვარდი გაპრესინგებ, ნუ და მიმართულება შეცვალე. ე, ყურადღებ, ჩაიძიე, წინ მაქვს, ჩაიძიე. ზარა, შემოიძიე! საჯოს მიეცი, საჯო. დავი, შალა, შალა, შალა! აიღა შენ. მეორე სდილა საკმაოდ დიდი სხვა. მია, მია, შალა! ადი! თავადაც გადავიდა და გაბის! მანაც გაატარა პირველ ადგილზე, ჩაწოდება საჯარიმოს მისადგომებთან, და მაინც დარჩება იბერია და კარგი გათამაშება არის, ეს აღარ გამოსდის, მაგრამ როგორც ჩანს ხელი თამაში იყო და რატო არ მიყვანდი ბაჭა? დარჩება იბერია შეტევაში და იქნება კიდევ ერთი სტანდარტული. ეს სტანდარტულები მაინც სახიფათოა ყოველ მასპინძლების შესრულებით აი ამ შეხვედრაში. რაც ვნახეთ გაკეთებულები, ძირითად შემთხვევებში საფათოდ მთავრდება რა გოლიც გავიდა ერთმანეთს პირველივე სტანდარტული გამოიყენეს იბერიას ფეხბურთელებმა და გახსნეს ანგარიში აი ამ შეხვედრაში. ვნახოთ ეს ჩაწოდება საჯარიმოში, აქაც არის შანსი, მაგრამ ვერ მოახერხეს ბურთზე თამაში იბერიას ფეხბურთელებმა, ამიტომ იქნება დარტყმა კარიდან. სულ არ უნდა უყურო? პატარა დარტყმა უნდოდა და ეგ. ისევ ორბის დარჩება. არა უშავს, დავაი კიდე იქ. მცველაური განაახლობს კარიდან თამაშს. აქ ეს გააღე კარგად. იმას გახედე ხოლმე იმ გვარები გადის თუ რა ხმა არ უნდა ხმა ისე რა არ გაქვს. არ გაგვეთიშა. დავაი, დავაი, დავაი! გაათამაშეს ამასობაში კუთვნილების ფეხბურთელებმა გრძელი გადაცემა აქ მეტოქის ნახევრის მიმართულებით და შეიძლება აქ შეტევაში ადი რა, მოიპოვე აძლევ. მაინც დარჩებიან ორბის კუდი ჩაიძიე, კუდი ჩაიძიე. ნახევარზევე და აი ამნაირ დეტევას გამოყვება. გადაცემა. აქეთ! მიე, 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 სწრაფად! წესები. არ ჩვა! არა, არა, გაგო, გაგო, შეცვალე სწრაფად, კარგად გაშალე. აი ესე გამოტოვებ. დაჭუბა! დაჭუბა! ორე, კარგია. ეგრე. ცვალე! ბიჭო, ასლანიშვილი! ასლან! არ უნდა ამდენი შეხება, 1 2 სწრაფად! ორბი დარჩება. არა, არ გამოსდით ორბის. ჩართე, ჩართე წინ ბა, აი ესე გვაჩა, ბრავო, ერთი დიაგო, ერთი დიაგო. მერია ისევ ბურთით, ანუ გასაგებია თამაში ისეთია, რომ. ბევრი მომენტი არ გვაქვს ჯერჯერობით, მაგრამ ისიც გასაგებია, რომ ორივე გუნდის მოთამაშეები ძალიან არისკავენ პირიქით. ვნახოთ ლიბერია შეტევაშია ჩაწოდება და აია გაბის, აია ჯიგარი. ხო, ლიბერიას ნაკლებად ეხება ეს გულისხმობ იმას, რომ ორბი დიდად არ ცდილობს იმად. დაიწყე, დაიწყე გაბი! ქვაჩა დაიწიე! იმას, რომ რა თქმა უნდა, ვისაც უნდა შეხვედრის შემოქმედება პირველ ტაიმში, მაგრამ მეორე ტაიმში კიდევ უფრო მეტად გამოჩნდება რამდენად შესწირს არა ახლოს, ახლოს, წიბახ, ახლოს! გაზღვევა! იცი რომ რა თქმა უნდა ასეც უნდა იყოს, ნახევარფინალში იქნება. წიბახ! ახლოს, მაქედან თუ ჩააწოდა რაღაც მინდა. ახლოს უკვე! ირჩევიან და ეს არ შემთხვევაში ამიტომ ველოდებით ამ წარუმატებლობის დროს მეტ აქტიურობას და რა თქმა უნდა გუნდების მცირე როლის და მია ჯამურას, მია! მეტი ასეც იქნება და მეორე ტაიმში მეტად გააქტიურდება მეტად ის ისე და ის თამაში სხვა ჯერჯერობით, მაგრამ ეს იყო ტაიმი, სხვა წარმოიქმნას იმას, რომ თვითონ აქ რა კარგად თამაშობს ამ სიტუაციაში ასვანიშვილი პასს თუ გააკეთებს ეს საერთოდ მაგარი იქნება, არა, ჯარიმის დამუშავება არ გაყოლია და ორბი შეიძლება შეუწყდეს ლიბერიას, რატომაც არა უნდა გამოიყენონ აი ეს შანსი ორბის. რუსიძე რას იზამს? გააკეთა დაბალი გადაცემა საჯარიმოში და პასა! მიე! ეს მეტი. აი აქ იყო შანსი რომ საკმაოდ არ გაჩერდე, წადი! მაგრამ ოსიძის გადაცემა არ გამოვიდა. აქ შეწვდომა ორბის ფეხბურთელებმა თამაშეს და ისევ იბერია არის ბურთით. კვაჩახია. გვაქანა გვაქანა. გადაცემა საჯარიმოში არ გამოდის ეს პასი. მოიტანეს ბურთი ორბის ფეხბურთელებმა, არ დაიწყო ფეხი. მიმართა გუნდის მოთამაშეს, ისევ იბერიის ფეხბურთელები დარჩებიან 15 მეტრის ნახევარზე. ისევ კვაჩახია. გამოდის ეს მოძრაობა და შემდეგ გაუკიდდება. დარჩება კვლავ ბურთით იბერია. პასი გააკეთე! რომ მოამზადო! ვაჩა საჯარიმოში! მოაწოდეს აუტიდან ბურთი. მასპინძლებმა იქნება აქ საჯარიმოში ჩაწოდების მცდელობა, უკან გადაცემა. გამარჯვებებს ჯერჯერობით ბურთს იბერია, კარგი, არა, არ გამოდის ბოლოს უკვე ბურთის შემორჩენილობა და დაბისონია ბურთი, მოთხოვა ეს გამარჯვებას და აქვე 77 ნომერი არ გამოვიდა, შემდეგ მაღალი გადაცემა და არაზუსტია მატარია. მოდი, მოდი, შალა, ბოლომდე, მოდი, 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 აი, ის არის, მოდი. მოდი! დარჩება ბურთი. ბიჭო, დამშვი, არ არავის საერთოდ არ გაფექსირდება. დაო, ჯამურ შემოიწიე, ჯამურ. ამოდი შალვა ზემოთ ამოდი. თამაშო! აუძახე ბიჭო! გაიწიე! წადი რა. პასა. წადი ბიჭო, წადი, ფეხში ნუ იტყო. ახლოს არ დაარტყმევინო! წარა ახლოს, წარა! თამაშება არ გამოდის. ასლანიშვილი იყო კარგ სიტუაციაში. ბოლომდე! ამოვედი, ჯამურ, ამოვედი! იბერია და საჯარიმოში დავაი, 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 ასლან ამო, ასლან ამო. შუა დაკეთე, შუა დაკეთე. აუ, შალა, საიდან მიდიხარ ბიჭო? ასე ვაფშე რატომ მიდიხარ ბა? საჩო, მოიწ. პასი. გაქრობისკენ მოსიძის მიმართ გაკეთდა ეს გადაცემა მოსიძემ. მიდიხარ ეგ შალა? მაგრამ რატომ მიდიხარ ბა? დარჩება საჯარიმოში. მიშო, დააზღვიე. აუ ბიჭუჯ! ია, ია! გოლი როგორ გავიტანო? შეტევას გაპიცონია კარგია, ძალიან ცოტანი არიან იბერიის ფეხბურთელები ამასობაში, მაგრამ გაპიცონია საჯარიმოში ახერხებს შესვლას. უბრალოდ შემდეგ დასარტყმელ პოზიციამდე გასვლა ვერ მოახერხა 67 ნომერმა, იქნება აუთი განწყობი და დარჩება ფაქტია იბერია შეტევაში მარცხენა ფლანგიდან, იყო კარგი შანსი გაპიცონია შეეძლო საკმაოდ მეტი შეწივა, მაგრამ რთულად გადაწყვიტა. და ამის გაკეთება. და გარჩემოდა. მსახიობი აიყვანე. კაცი საქმე ეს იყო, ფაქტია, მისთვის მოიპოვა აგრეთვე სტანდარტული. გაბური აგვიანე! კურთხევს მოაწყვეტენ იბერიას ფეხბურთელები. წაწვეტება საჯარიმო მოედანში. განების ფეხბურთზე თამაში. და ისევ მასპინძელთა იარაღში ეს პასიც ფარდა მოვიდა, მაგრამ კიდევ ერთი კურთხევი იქამდე შევებულია მასპინძელთა ჯგუფის ერთ-ერთი მოთამაშე, იმედია ყველაფერი იქნება რიგზე და ბატონო ისევ გუნდი იბერია დარჩება შეგებაში. ნახოთ ამჯერად რა. სტანდარტულს იბერიას ფეხბურთელები. შეწოდება საჯარიმო მოედანში თავური დარტყმაც ნახეთ და კიდევ ერთი მომენტი ისევ სტანდარტულის მეშვეობით შექმნეს იბერიას ფეხბურთელებმა. თუნდ ფაქტია სტანდარტულები ძალიან კარგად აქვს შემუშავებული აი ამ შეხვედრაში იბერიას და ნუ ეს ორბიმ უნდა მიაქციოს ამის ყურადღება, იმიტომ რომ ფაქტია აგერ სტანდარტული მერამდენად სტანდარტულის შესრულების შემთხვევაში შექმნეს უკვე მომენტები დღევანდელი შეხვედრის მასპინძლებმა. ანგარიშიც სწორედ სტანდარტულის მეშვეობით გახსნა იბერიამ. ამასობაში ეს პასი არ გამოვიდა, მაგრამ ნუ დარჩნენ აქ ორბის ფეხბურთელები გუნდით მედუქის ნახევარზე გადაცემა, ეს პეტრო, მიდი მეკარე! ზუსტი მატარია ჩაერთო თამაშში, რომელიც აკეთებს გრძელ პასს, მაგრამ არ არის ეს გადაცემა ზუსტი და იქნება აუტი დარჩება ისევ ორბი გუნდით. სწრაფად მოაწოდეს ალბათ ორბის ფეხბურთელებმა. შემდეგ მოიბრძოდა ტოფისათვის და საბოლოოდ ისევ სწორად დარჩება. მოსიძე ვნახოთ რას იზამს აი ამ სიტუაციაში ტექნიკურად ითამაშა, აგრძელებს ორბის შეტევას, ისევ 30 ნომერი მოსიძე და ბოლოს უკვე როგორ მოაკეთა ბურთი შენარჩუნება რა, მოსიძემ ისევ ლატარია ეს კარგი აი ამ სიტუაციაში, რომელიც უკვე ძლიერად შეიყვანს თამაშში მასპინძელთა გუნდის ჩარვანში პირველი როცა ითამაშებდნენ ფეხბურთელები აქ გუნდის დაკარგვა გულისხმია, გააწუხებს მეტოქე გუნდის მოთამაშეებს, ნახოთ რას იზამს 47 ნომერი, ძალიან კარგად ეს ითამაშა გამსვენია, მაგრამ ისევ ორბის დარჩება ბურთი საკუთარ ნახევარზე იქნება ორბის ფეხბურთელები ბურთით. საკუთეთო მომენტი ჯერჯერობით სტუმართა მხრიდან არ მივიღეთ და ეს იმედია გამოსწორდება, ფაქტია პირველი ნახევარი ის რაღაც პირველი ნაწილი გავიდა ხო აი ამ შეხვედრის და მატჩი არის 1-0, მინიმალური სხვაობით იბერია იგებს ამ შეხვედრას ასეთი ტემპით თამაში და ასეთი სცენარით იბერიას რა თქმა უნდა სხდევს იმის გამო, რომ წინ გაიწე, წინ შეისწორე, იარე. რომელი საკუთეთო მომენტი იბერიას ფეხბურთელებმა შექმნეს და რეალურად უფრო აქტიურები არ იყვნენ შეტევაში, მაგრამ მეორე ტაიმში იმედია ეს უკვე მარტო იბერიაზე არ იქნება. და გამოასწორებს თამაშს და გამოასწორებს რა თქმა უნდა შეტევაში აქტიურობას. ერთი და მზად არის, შეტევას ჩაწოდება საჯარიმო მოედანში შეიძლება აქ საკუთეთო მომენტი შეიქმნას, გაკეცონია უტყანდა კარის მიმართულებით, არ გამოვიდა ეს დარტყმა, იმიტომ რომ გადაირღვა გუნდს ქვიშინაძე და მათ დახვდება ბურთი იბერიას დარჩება ისევ, როგორც ჩანს აუტზე გადავიდა ბურთი და კვლავ მასპინძლები იქნებიან. ბიჭო, ბრძოლა! მოსიძის ჩააწოდე! პასი და მოსიძემ შედეგად გააკეთა თამაშის ეს გადაცემა, აქ არის ყველაფერი მარცხენა ფლანგზე მას გაკეთების არა იქნება ალბათ გადაცემას მოვიდა ცენტრში ორბის ფეხბურთელები და ეცდებიან შეხვედრას, ოღონდ მანქანა და მოსიძე კლავ ეს აი ამ გადაცემის. არც იბერიას გამოვიდა ბურთის შენარჩუნება სწრაფად დაიბრუნა მაგრამ მას ჭირდება სწრაფი შეტევა, და სწრაფი გადაადგილება. ნელ-ნელა, შალა, ნელ-ნელა. უყურე მან გრძელი წამოვა. უკანა აი აქამდე ამოდი რა, აი აქამდე ამოდი. დავაი გაყევი ბოლომდე, არ გაჩერდე, ბოლომდე! მოდი, შალა, აღევ. რეიჩალ ვიყავ ზიან ახლა. აი აუტი იქნება ამასობაში იბერიას ფეხბურთელები ნახოთ აი ამ. შეხვედრას რამხელობას საჯარიმოში გაკეთდა გადაცემა მონპელიეს სამოსების ფეხბურთელებმა. შალას გაკეთე. ეს როგორც ჩანს. შემდეგ მასპინძელთა მეათე ნომერი. გაიცი ეს არ მივაწე ჯამურ ყურადღებით. შეღევაში რასიზმი 30 ნომერი ეძებს თავისუფალ პარტნიორს, ჩაწოდების მსვლელობა იქნება კითხული. არ გამოვიდა ჩაწოდება, მაგრამ შეიძლება აქ უფრო კარგი ვარიანტი იყოს და შესაძლებელი შეიძლება იყოს. ყურადღებით მათ! შალა ვის იყარ? გასული და ჩაწოდება საჯარიმოში ახალი ფასი გაკეთდა მუსიძის მხრიდან, არ გამოვიდა ის ჩანაფიქრი აბი! მერე შემოიწიე, ჯერ რო ავიღებ. დარჩენილი სხვადასხვა შეღევაში დარჩენილი ის ტაიმის ბოლოს იქნება ცოტა განშტოება. გათანაბრება აქ არის ეს გადაცემა საკმაოდ საკმარისო, მაგრამ დაცვაში ყურადღებით თამაშობენ ისევ მონპელიეს ფეხბურთელები. დარჩება გარემოშება. ისიც გამოვიდა შემდეგ ის გარეშე ითამაშეს იმერეთის ფეხბურთელებმა მოიპოვეს და პენალტის შეტევას. გადაცემა ასე. აბი, სად ისწრაფა? გადაცემა. მიეხმარე! გავრცელებ საჭირო შეტევას. წვალე, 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 სწრაფად წვალე! ეს შალა აიწიე, შალა აიწიე გაფანე. ბიჭო, ჯამურ! ჯამურ! ჯამურ, ადრე, ადრე ჯამურ. ჯამურ! მიეცი სწრაფად და აღარ იქნება. ჯამურია დარჩა და შეიძლება მაღალ გადაცემას აკეთებს ამასობაში ეს გადაცემა შეიძლება ძალიან სახიფათო აღმოჩნდეს, მაგრამ ავაი, შალა აიღე, შალა. ითამაშეს დაცვაში ოლქის ფეხბურთელებმა და მას დარჩება შეტევაში შალამბერიძე ჩააწვდის საჯარიმოში. შეიძლება გაათამაშონ კიდევაც მასპინძლებმა. შუაში წიბა, შუაში შეიწიე წიბა. არა, აიყვანე ეგ კარგია. ჩაწოდებას ვიხილავთ ამ სიტუაციაში, ჩაწოდება საჯარიმოში თავური დარტყმა საკმაოდ საფათო, აქაც ძალიან სწრაფად დაბრუნდი, ყარყვა, სწრაფად. ჯამურია სწრაფად! გამოვიდა ისე რომ კარის მიმართულებით ცადეს გაშვება მასპინძლებმა, ცოტათი 25 ბრწყინვალების პასი. არ არის ეს მეთამაშე კარგი. მასპინძლებს დარჩება ისეთი. ჩეხია. მოძრაობებია, ჩაწოდების დორება არ გამოდის, შეგუებებით თამაშობენ მის წინააღმდეგ. იქნება აუტი. ისევ იმერიას დარჩება ბურთი შეტევაში. გადაცემა კარგი გააცნეს შეტევას ფეხბურთელები თამაშგარეა. ჩანს ჩამო, ჩამო, სწრაფად არ ჩვა დაიქიე, სწრაფად. შეეხება თუ არა შემდგომ რვა წლის შექმნა. უყურე გრძელი წამოვა. ყარყარ ყურაკები! ყარყარ! წინ მიიღე, წინ შეისწორ. ალა, ალა. ჯარიმოს, ჯარიმოს, მადლობ! ბურთი დარჩება აუდის, მაგრამ ეს პასი ჩვენი ჩვენ. ჩაიწე, ჩაიწე, წიბო, ჩაიწე. გამოვიდა ისე რომ შალა, შალა, მან. ჰეი, ჰეი! ყარყარ ყურადღებით მათ, შუაში არ გაწვრე! ნუ, მომი. არ გამოდი. მე რა ტრაბა გამატანე? ტრაბა გავუშ. ნომერი დარჩა ბურთთან, მაგრამ გადაცემა გააკეთა, გაბიცონია არის ამ გადაცემის ადრესატი. არ გამოვიდა გაბესონიას აქ გუნდზე თამაში და თამაშის წესებიც სამწუხარო ნიჭით, იმიტომ რომ მოდი ახლა ტანი უნდა ჩაგეწყო. ემოცი გამოდის. მომჩეხავ და. ჩამოიქცა ფერი. არა ხუთ ნომერზე, შალა ხუთზე. აი ხა შუა შეიცე, შუა შეიცე. არ შეაფლევინო. ეს გადაცემაც ისევ შეტევაში შორეული დასვრელა ასლა! ხას რატო არა? არ რატო არა? არის ეს ჩეტეობის ისევ. ეგ ეხლა იყო ბურთის ამოყვანა, ვიდრე დამტკიცდი, გაუჭიმე პატიობა. დავაი შალა! ცოტა რისკი. უჯარიმო! ქართველები, ამიტომაც ზოგიერთი ლოგის ნაკრების გადაკვეთა და იქნება კიდევ ერთი სტანდარტული იბერიას ექნება კიდევ ერთი შანსი, რომ კოშკებიდან შეგდან მომენტი მეტოქის კართან. აიყვანე, კარგად. არაერთხელ ვნახეთ უკვე ასეთი მარჯვენზე გადმოვა. მომენტი აი ამ შეხვედრაში ჩაწოდება საჯარიმოში, აქაც არის ძალიან კარგი შანსი და იმაზე მაქვს სწორედ საუბარი, ძალიან კარგად ასრულებენ იბერიას ფეხბურთელები სტანდარტულებს და აქაც სახიფათო იყო წაიქნიე უკან. იბერიელთა შესრულებით სტანდარტული მდგომარეობა, უბრალოდ ზუსტად არა კარგი ხუჯე, ბიჭო, დაერა, სად დადიხარ? ეს შეტევა ბურთი თორდია და პირველი ტაიმის ბოლოსკენ ეცდება, რა თქმა უნდა, ეცდება სკოლარი გუნდი იმისათვის, რომ ანგარიშში გაათანაბრონ და შეგვდან მეტოქის კართან. აი აქ არის კარგი შანსი მარცხენა ფლანგზე. კარგი ვარ, კარგი ვარ, დასწრება! გაგრძელდება, უფრო გაგრძელდება აი ეს შეტევა ეს რაც გასაკუთრებული უხარი გადაცემა. წინათ ფეხბურთელები ეს გადაცემა არ არის კარგი, მაგრამ მაინც დარჩება ბურთი კორბი, ვნახოთ აი ეს ეპიზოდი შორეული დარტყმა და აი ეს იყო მე მგონი ყველაზე სახიფათო მომენტი შეხვედრის ჯერ აი ამ დროის მანძილზე. შეხვედრის სტუმარი ფეხბურთელებმა და ეს დარტყმა არ გამოიკვეთა, მაგრამ კარგად იბერიას დარჩება ბურთი და კარგად შეიყვანს თამაში, როგორც ჩანს, 21 დარტყმას და ეწყარე! კიდევ უფრო მოიგებს დარჩენილ წუთებში დროს. ბიე, ბიე, აქ ეს გადაცემა გადის, მაგრამ ბიჭო, აგიდა, ე. არჩახია ვეღარ აკეთებს ზუსტად და აი დასრულდა ჩვენი შეხვედრის პირველი ტაიმი. წავიდა ეს განმეორებულ შეხვედრაში იბერია იგებს საკუთარ მოედანზე ოტისთან შევისვენოთ შეხვედრა ენდერას სტადიონზე ამაწყებს პირველი ტაიმის შემდეგ ორბის სხვა ვნახოთ მეორე ტაიმი როგორ იქნება. პირველ ტაიმში იბერიას ჰქონდა უპირატესობა მეტოქესთან შედარებით ერთ-ერთი საკუთარი მომენტი ჰქონდა ორბის მიიღე, ჯერ მიიღე. ანდარი! ცადის რომ ძირითადი კარგი ხარ მერე დაადაბე. არ გამოვიდა, გაბისონი აქტიურობს, კარგია ჯერჯერობით, ინარჩუნებს კიდევ 67 ნომერი. დაუდგე, დაუდგე. ბიე, ბიე. მეორე ტაიმში, რა თქმა უნდა, მეტი გახსნილი და საინტერესო თამაში. იარე, კაცი, იარე და გაუორე. აი ესე, წადი შეძვენი. გაბის მანდ არ დამიკარგო! გაჩერდებიან და გაიძიე ეს ფოტიბო! მეორე ნახევრის ბოლოდრინში მანდ არის. იარე, წადი კვაჩა! ძალიან კარგად ეს თამაში არ თავად დაიძრა აქ მიმართულებით. მერე, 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 ადი! შენარჩუნება და იგარი ხარ, არა შეიცო, შეიცო. გააკეთეს ორბის ფეხბურთელებმა. მოგვწონს მეორე ტაიმში. კარგი არჩვა. აი ესე იო გადაცემებს უძღრი. აი ესე იო ჯიგარი ხარ. დაადრიალე! შეცვალე სწრაფად! ბიჭო შეცვალე სწრაფად! შეცვალე! ცვალე! ავიძიე, ადი, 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 იჩადე. ე, ბიჭო, მაგ რა გინდა აქედან არის? თამაში აი რა ყიჟო რა. ანდრე, არ მოატრიალა უჯარიმოდ! ადი! აი ხარია გარშემო დაწყების რა თქმა უნდა ასე გადაიტანა თამაში ლოსიძემ და შეიძლება საფრთხე თუ გამოვიდეს. აი ეს შეტევა პასი თუ გაკეთდება საჯარიმოში, არა, მაგრამ. უწყობ, შეცვალე გაატრიალე ხოლმე, არ გვინდა ეს ტაი. ყურადღებით ეხა ჯამურა იყვანე. გადმოვარდი ისე ჭიბა და ისა გვიჟო და საჯო. მოდი აიყვანე გვიჟო და გადმოვარდი საჯო. ეგ საკმარისია. ყურადღებით უკან ზარას ნუ უტოვებ ხარ მაგას. ჩაწოდება საჯარიმო მოედანში არის შანსი დარტყმა შედგა, მაგრამ ზუსტი დარტყმა არ გამოვიდა, იქნება დარტყმა კარიდან და იბერიას დარჩება ბურთი. ბაღამიძე ცდილობდა ამ სიტუაციაში ერთი შეხვდებით ტოპის კარის აღებას, მაგრამ ზუსტად ვერ შეასრულა. ადი აი აქ. შესაძლებლობის უჯარიმო გუნდი გავი! ბიჭო, მარჯვენა ნახევარმცველი ხარ, აქ დადექი, გაჩანდი, მოდი აქ. იარე და მერე. შუაში ბიჭო, მოვიდა! 3 4 3 გადის და შეიძლება წადი, წადი! ეს შეტევა. გადაცემა ამ შემთხვევაში საჯარიმოში და აი ეს უკან მოსეკავ! ეხა! კარგია ამ სიტუაციაშიც. და ძლიერად შეიყვანა. დიდი ხვაჩახს ეხა. თამაშება ანდრი, ვიჟო ნუ ჩამოყავს ძალიან და შენ ყურადღებით იყავი ამას. შეიძლება ზარა დაანებე მაგას თავი. აქ შეიძლება 23. გავის! შუაში შეიწიე! ოდნავ დაიხიე უკან. აი ესე იყავი. სტოპ! იბერია ცდილობს შეტევა შალამბერიძემაც მოახერხა შენარჩუნება, მაგრამ მაინც დარჩება შეცვალე! მარცხენა ფლანგზე გადაცემის არა. პასი და ბიჭო ასლან, შეცვალე! ნატალია. ბიბუჩ ეს არის შენი ფლანგის კაცი. იბერიას ფეხბურთელება ბიჭო! ეს უფრო ჯარიმი გარეშე. მიეცი მიკუჩას მალე. მარტო ხარ წადი. წადი აუტი ორბის ფეხბურთელებმა გაკეთებულია დაცვაშია. ბიჭო, შენ ჩააწოდე, ბიჭო. ეხლა რას ვიდებ, ბიჭო? რომელიც ექნება ორბის და ბიჭო, დარჩი შენ. თამაშიდან გაუჩენს ორბის მომენტების შექმნა, ამიტომ აქ ასეთ დროს აი ამ დაპირისპირებაში სადაც მონაწილეობდნენ არაერთი საკუთარ მომენტი ძირითადად მასპინძლები ეს მოძრაობს თანა მაგრამ ხო ნუ გოლიც ვიხილეთ ასევე. მაგრამ რა თქმა უნდა აქ სტუმრებსაც შეუძლიათ რა თქმა უნდა საკუთარი მომენტების შესაძლებლობებიდან შექმნა და არც გოლის გატანაც. უკანაზე ყურადღებით ჩალა! ჩაწოდება აქ საჯარიმო მოედანში სახიფათოა ეს ჩაწოდება, კარში წავიდა პირდაპირ ბურთი დარტყმა შემდეგ და რა მომენტი ქონდა ორბის, ძალიან კარგი შანსი რომელიც შექმნეს აქ ორბის ფეხბურთელებმა და დემეტრე კენჭუაშვილი, რომელმაც ძალიან სახიფათოდ ჩააწოდა საჯარიმოში და პირდაპირ კარში წავიდა ბურთი, შეიძლებოდა გოლიც გასულიყო აი ამ ჩაწოდების შემთხვევაში, მაგრამ შემდეგ დარტყმა რომელსაც გაასრულეს შეტევა ორბის ფეხბურთელებმა, ზუსტი არ აღმოჩნდა და იქნება დარტყმა კარიდან ლატარია მშავ. მიქა მიიღება. კარგი შანსი ქონდა ორბის ყველა საკამათო და სახიფათო მომენტი შეიქმნა. გადადი, გადადი! ეს გადაცემა არ გამოვა სამოსობაში შალამბერიძის მხრიდან, მაგრამ რა შეასრულა მერე მომერმა დაარტყა მარცხენა ფეხით და ლიგერი ამასობაში. საჯო! საჯო! შენ ეგ არ შეიძლება, ეგრე მოწუება რა. დაკარგული ბურთი არ დააგდო ჯამუ! სახიფათო მომენტიც თავად შექმნა. ბიკუშ მიდი, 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 გაბისა ფლანგზე, მოდი. აი ეს მოდი მიიღე. სიტუაციაში ძალიან კარგი არ ეგრე ბანძვე მიკო! ბანძვე! ისე იბერიას დარჩება ბურთი. პასი ზუსტია ეს გადაცემა. არჩვაძე, რა მჭირს ეხლა ე? ერთი ბურთი მიიღე! არჩვაძე და შემდეგ ისევ შეტევას. მარცხენა გადაცემა, ისეც პასი. გაგრძელება როგორი იქნება? კარგი გადაცემა გაკეთდა და აიღო, მაგრამ თამაშგარია, ხო, მგონი რომ გასულიყო არ ჩაითვლებოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ უნდა შეგვინიშნოთ ზაკარიას წყინვარე თამაში ამ სიტუაციაში უქნელესი ბურთი მოიგერია. უბრალოდ აქ თამაშგარი მდგომარეობაც იყო და ცოტათი შეიცვლი იქ, ასე ვთქვათ, ის გამსჭერული მომენტი, ის შესრულებით თამაშგარის მდგომარეობა. ზაკარია შეიყვანს ბურთს თამაშში. სიტუაციაშიც ნაკრის გამო ცოტა იბერია ფეხბურთელებმა, მაგრამ სიტუაციაში როგორც ჩანს შენარჩუნებას შეცვალე, გაბის! პასი გააკეთა გამსვლელს. უჯარიმო, ზურგით არის ეგ. უგულ! ცოტა რბილი რა, ცოტა რბილი კარისკენ. ვიკუ ჩააბარე ეგ 20 ნომერი, კეჭო ჩააბარე ეგ 20 ნომერი. ამოდი ამაზე, აქ ამოდი. შო. ზარაშვილმა მოდი დუდუ, მალე. შო მალე. მიკუჩ. შეიყვანეს ბურთი აუქნა თამაშში ოგის მანდვე! მანდვე! რატო აგვიანებ? წუპი მაგი ხო გიცხარი შენია ეგრე? ოჯახ დავაი მიკო! კარგი თამაში მართლა შესრულებით. ესე! ნახევარზე ამ გადაწყვეტილება მიკუჩება, რამდენი ხანი უნდა გევიტყო? მანდე, მანდე! უჯარიმოთ, უჯარიმოთ! უჯარიმოთ! ეგრე მიდი! აჭა ჩადგი. შენ გენაცვალ. იქით. ბიშო, ბიშო წადი, იარე! სანჯო იარე ჯერ! იარე შუიდან! მოდი აქ. ისევ პასია. წადი, წადი, კარგი. რატო? თამაში უკვე თამაში. მაგრამ მაინც შეიძლება დარჩეს ბურთი. იქით არის მანდვე! გადაცემა. უბან ნუ დაეცემი ეგრე. აქეთ! აქეთ! შეცვალე მოვიდა! ანგარიში ისევ ერთი მგონია უცნობი ანგარიში, რაც იბერიას იტოვებს იმისა, რომ თამაშის ერთი მხარე მოსკი ნუ აგიხარ. აი ესე ჯამბურთი ჯარისკენ გამის! შო, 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 არა, არა, უბრალოდ. ამო მიკო, ამო. უნდა გააკეთო. გადავაწყეთ მიშო 21-ზე გადადი შენ. ოპა გაიქეცი! წადი! შეტევა მოსიძე თუ იქნება პირველი. დროს მეკარეს იბერია შეტევაში ჩახია აკეთა გაბიცოლიაზე პასი გაბიცოლია და რა შეიძლება ანდრი! ანდრი! ეს ქონდა როგო? ზურგით აკლავს როგორ მოაბურე ეხლა გაგონია. რეზი მიეცი კვიკა გადაუყარე. გაშვება. რეზი ხო აქ ბრწყელავდნენ. მათ ყურადღებით ითამაშა და მგელია. გაფისონიას დარტყმა აქ კი შეტევაში ორბი. კარგი თამაში წავიდა, რაც რეალურად გატეხილი არც არის, ანგარიშში იწეფიან რომ ყველაფერი წინ არის და შეიძლება ამ სცენარითაც შეიცვალოს ამ დროის მანძილზე, რაც არის დარჩენილი თამაშის დასრულებამდე ვითარება მოედანზე. ამიტომ ხო უწევს ორბის გააქტიურება, უწევს რა თქმა უნდა შეტევაში გადასვლა მასპინძელთა გუნდსაც. რეალურად ხო ორივე გუნდი ასე თუ გააგრძელებს თამაშს და აქტიურად თუ ეცდება შეტევების წარმართვას ორბი. დავაი, ქვაჩა! მეტად საინტერესო გახდება აი ეს შეხვედრა ადრესატი, მაგრამ აგრძელებენ ისევ შეტევებს მასპინძლები და აი პერიოდებს რა მოხდება იბერიას შეტევების. გადაცემა გამოყვე ლობო. რომელსაც აკეთებ. გააძვნე დუდუზე, გააძვნე. დუდუზე გამისალმე. აქაც ძალიან კარგი თამაშა. კარგი გადაცემაც გააკეთა, შემდეგ ჩაწოდებას აჯარიმოში შალამბერიძე იყო ადრესატი. აგრძელებენ ისევ წითლები შეტევას, ნახოთ აბა მარჯვენა ფლანგზე თუ კეთილი გადაცემა არა. ვერ აიგე! აბასო! მგელია ერთი შეხვედრით ბურთი ძლიერად აუძახო ბიჭო ჯამი სადაბო. მეკარე მაქვს. მარტო! ყველა დაბლა მიდი! ბოლომდე, დუდუ ბოლომდე! შეიძლება საფრთხე შეტევა დაიწყოს. ამო, ამო, ჯამი! მოსიძე. კარგია ჯერჯერობით მარცხენა პასი. არ აღწევინებ! აი ეს შეტევა ორბის როგორ დასრულდება, ზუსტი დარტყმით დასრულდა, მაგრამ ყურადღებით ამოყევი! ბოლომდე! ისევ იბერია რჩება, რომელიც დაჯახია. ბიჭო! ამას გარაჩი ხარ ბიჭო, როგორ მაქცე? იბერია და შეიძლება საფრთხე შეტევა დაიწყოს. აქე! ახლო! იგარი ხარ რა ესე ბოლომდე! უჯარი ყურადღებით, ე ისა, არა ყურადღებით. არა, არა! გადაცემა საჯარიმოში თავით თამაში. მაგრამ ჩაძეს მსვლელობა არ გამოვიდა, იქნება დარტყმა. ალა, ის პასი ზურგს უკან უნდა გაგეკეთებინა რა. შეგიძლია? ესე ლატარია. შევიწვავდით, რომელივე მხარე? მიეხმარე! პასი. ისევ იბერიას დარჩენილი. მერე დუდუ ყურადღებით. არ მოიწიე ცოტა მიეხმარე ზემოთ. ეს არ იყვანე ბიჭო. ჯანძე პასი. 1-1 მახაშვილი. ძე. გამოვიდა აქ მოძრაობები. წაწოდება საჯარიმოში. მერე დაიხია სწრაფად! არა უჯარი, არა უჯარი. აი მოპოვებული. ოჩა გავიდე. მანდე დაუდექი! ე, ჩაიქცე სწრაფად. შალა, შალა! დაუდექი! მიე! გამოვიდა შემდეგ გაბისონია და შეიძლება საფრთხე გამოვიდეს. უნდა გააკეთო! გაბისონიამ ვერ მოახერხა საფრთხე შეტევის გაგრძელება შეტევაში. მარჩვა მოწავე! ძალიან ჩასული ხარ, მოსე ადი რა. მოსე ადი. 4 2 4. იქვე! გასვლა. აი ესე! ისევ იგებია. აი ბიჭი ხაჟამუ ჯიგარი ხარ. ამოდი არ დაახტას. იზეთა მსჯელობა შეტევის ამოდი ბიჭო ცენტრალური მცველი. საჯარიმოშია უკვე შესული გაბიზონია უტყავს ძალიან სახიფათოდ და ანდრი, რას გეხარ 3-1 ტემპი, ამოდით რა. შეტევის დროს შენ არა, შუაში ვიქა უნდა ამოვიდე. შენ მხარე შენ უნდა ამოხვიდე. მარცხნივ სად ისე მემარცხენე არის. პირიქით იმ მხარეს აკეთე. და ზოგადად თამაშიც რეზი, მალე! არის დავაი, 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 ძაფა! ხო, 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 ორი, ერთი. აქ ქვახენია. ხარ ბიჭო, გუნდში ადი! დავილაპარაკე ახლა შესვენებაზე. ჯუაშვილი და ასე ისევ რა 33 ნომერი ჯუაშვილი. ბერიძე მის წინააღმდეგ. ჯაჯვარი! ისევ იბერიას ჯუაშვილი. მერე მიდი, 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 ჩემი ძმა, მალე მიდი. მიასენდვიჩე ორი ერთი. მოტო გიყავს გარშემო. აი ეს ისე გენაცვალ. თამაშობა გააგდო! არ ვარდება! ორი ვარარო ბიჭო! სახიფათო იყოს. აი ბიჭი ხარ, ყარ, შალა შენია ყურებდები. შეითამაშა თურმე გადაცემა აღარ გამოდის და შეტევაში ძალიან სახიფათო და არიან ორი ფეხბურთელები გადასულები ლატარია არ. გამოუშ! აგევი, აგევი, აგევი! აი ესე. ხო, დაიხიე დუდი. არ ყარ ყურადღები! ჯარიმა, ჯარიმა და ძალიან კარგი შანსი ორფის. შეიძლება აი ამ ჯარიმით ძალიან სტანდარტულით სტუმრებმა მოახერხონ სახიფათო მომენტის შექმნა და რადგანაც არა ანგარიშის გაპატიმრება. აი ეს ისეთი დისტანციაა, რომ მოიწი ესენი რა. პასის ქვემოთ არ ჩახვიდე! ორია კარაგი, მაგრამ ბატა ყურადღებით ბატა! მთელი ბექაური გუნდი რა ჯარიმის. ბევრია ოთხი, ბევრი! უკან ნახე რა ხდება? დარტყმა და თამაშა მაინც ლატარიამ ბურთზე აღსანიშნავად თამაშობს აქაც ლატარია. დავაი ბექაური შევიდა. ბარამიძე ცდილობდა შორეული მანძილიდან ყურადღებით, აი, აუყარეთ ხალხი! გოლის გატანას. საკმაოდ სახიფათოდაც დაატყო ბარამიძე, მაგრამ ოსე! ლატარია აქაც ყურადღებით. მოვადგინე დარჩი შენ. თუ მოგივა დააწყე, დათვავარდი. დავარჩა. იქნება აქ კიდევ ერთი სტანდარტული ყურადღებით უკან ხალხი! ის მარჯვენა ფლანგიდან ექნება. ეჭო კარგად არიშა! იბერიას და ვნახოთ აბა როგორ შეასრულებენ. ჩაწოდება საჯარიმოში სახიფათო შეიძლება იყოს ორბის აი ეს შეტევა, თუ იქნება დარტყმა და ისევ ლატარიას მისდის ბურთი. რომელსაც სწრაფად შეკრა. გამოიწიე! ის გადაცემა. მოდი! დატოვეს ეს ფეხბურთელები და მაღალი პასი და არ გამოვიდა ეს გადაცემა და შენ ბექაური. ფეხბურთელები ბექაური. არჩვა! ბევრია რა მიეცი მარტი. არ დამიკარგო ეხლა მაგ ბიჭო, რეებს იგონებ! კვაჩა! ეპიზოდს და ისევ ორბი ცდილობს შეტევას, ვნახოთ აი ეს ეპიზოდი. არ დამიკარგო! სიტუაციაში და კიდევ ერთი ფეხბური, კიდევ ერთი სტანდარტული ეპიზოდი. ამჯერადაც მარჯვენა ფლანგიდან ექნება სტანდარტული ორბის. ყურადღებით მან ეხლა ე! კვაჩა ჩადი რა დაგვეხვა. დავაი, დავაი, დაიწერით. საწოდება დაბალია ამასობაში, ახლო ძებრთან იყო ეს საწოდება გამიზნული, არ გამოდის კიდევ ერთი ჩაბრუნება ფეხბურთის საჯარიმოში. ითამაშეს ბურთზე მაინც ოლბის ფეხბურთელებმა, მაგრამ საკმაოდ ვერ და კვლავ ლატარია თამაშობს კარგად ჩაერთო თამაშში. ჯამბურა მოვედი! რაც სწრაფად გაუკეთე გადაცემა შალამბერიძეს, მაგრამ 114 ნომერი გრძელი პასი ამასობაში გამოცვალიას მიმართულებით გაბიძანია დაეწერა. გაიქცა შემდეგ და დატოვა ოლბის მარჯები არ გამოუვიდა აი ეს შეკევა, აი ეს შეფერილობა იგონეს. სულ უჭარიმოდ! მეორეა. არ ვარდება! ბიჭო, უკან შემოხვიდეთ რაღაცა. გაიძია უკან! გადაცემა საკმაოდ დაიწყო. დუდუ შეიწიე დაბლოვაზე, შეიწიე! მარცხენა ფლანგიდან წარდებდა შეტევას, ჩაწოდება საჯარიმო მოედანში, არა არ გამოდის ამ ფეხბურთზე თამაში, იბერიას ფეხბურთელები აქაც ყურადღებით თამაშობენ. ნუ განსაკუთრებით ასეთი ჩაწოდებითი, ასეთი ცდილობები აქვს ოლბის აი ამ თამაშის მეორე ტაიმის მანძილზე, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მაინც შედეგს ადი დროზეა, დროზე ადი, დროზე. ძალიან კარგი თამაში იბერია დაცვაში და ძალიან აქტიურია დაცვაში, რა თქმა უნდა, მასპინძლები. აქტიურობენ გულისხმობ იმას, რომ გაბი, შენ გადი, გაბი, გადი შენ გადი. თვითონ შეტევაშიც აი შეტევაში უფრო სხვა მერე გადალაჯე, ჯაბუ, გადალაჯე. რა ვიცი, ცენტრის მოდამდე! შეიძლება აი, რა უნდა ჩვიწე არ უნდა ასეთად შეიძლება თუ გაეზარდათ უპირატესობა აი ამ შეხვედრაში. ნუ მეტად არ არის შორს ხარ გადასული, ვიქა! 20 ნომერია, შენი წუბა ძალიან გადასული ხარ, წუბა! მთლიანობაში. ბიჭო, აიღე! ჯაჯო! მოდი, მოდი, მალე დაადი ბიჭო! ეს ორი ტური დასრულდა ამ გუნდებს შორის და ახლა 6 აა, ეგ უნდა ჩავიდო? როცა არიან იბერიის ფეხბურთელები ამ ფინალი. აი დათუნას უთხრა. მაგრამ ვგულისხმობ თამაშის გამოვარდი, შედი შუაში, გამოვარდი! ჩემპიონატის სერია და დავა, დავა, იარე, წადი, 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 შუიდან. დაათამაშებს აი ამ შეხვედრაში. იბახე ერთი ზემოთ! პირობებში ასეთი აი ეს ზემოთ! პირობებში ვგულისხმობ ამ შეხვედრას კონკრეტულად ძალიან კარგ თამაშს ატარებს ლატარია, ძალიან კარგ თამაშს ატარებენ მთლიანად იბერიას ფეხბურთელები დაცვის ხაზში და სივრცეებს, რომელსაც იღებენ ფეხბურთელები ძალიან მალევე უზღუდავენ მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები იბერიის კომანდის მოთამაშეებს და ესეც რეალურად ძალიან დიდი პლუსია იბერიის თამაშში, ჩაწოდება საჯარიმოში, ლატარია აქაც ყურადღებით თამაშობს, აუღებლად დაევალა ფეხს და პირიქით ეს ბურთი გადაწყვეტა მეკარეს, რომელიც აღარ ჩქარობს უკვე ბურთის თამაშში შეყვანას. ძლივერი გადაცემა ამასობაში გაბისონია ის კარგად ის თამაშობს გაბისონია. წურკიძიანი ჯარიმა არ აიღო. შეიძლება უკან პასი და დათვლა არ იცი? შენია ბოლომდე! ბოლომდე! ეცლა, ეცლა ბაკო! რა ხარ რა? ეცლა ბიჭები, არ შემოუშვა სანამ არ გამოვა. 39-ად. დავაი კაცო! აუ ბიჭო ეს მარჩვა ერთს იგონე, მარჩვა! ერია! მარტივი! უჯარიმო, დავაი, დავაი! გადი უჯარიმო! აუ მიკუჩ რა! აი ეს გადაცემა იშო ბრავო! მწვერვალზე. რაღაცნაირად ითამაშეს და ბიჭო, კარზე შეიტანეთ ეს ეს. ცოტა იგორია ასე რომელი წუთია? 68 მოდის. 62. დუდუ, ჯამბურა სად 72 წუთია თამაშის ძირითადი დროის დამატებამდე დარჩენილი. ფერია ბურთი გამსონია. ია მაღალ პასს აკეთებს ზუსტი აი ეს მალე! თამაში ლუკა, ლუკა, სტოპ! აუტ. ოჯახ შეიძიე! აუტიდან სად ხარ? ვეღასთან ხარ? ე, აბუ შეიცნი რა. მიკუჩაძე მოდი და საჯაია. ბიჭებო, ჩემთან მოდით რა. აქ როგორც ჩანს ორმა მიშო! განხორციელდება. მიშო! მოდი ვინგერად ადექი. მოუწევს. გავა და მიშო ამოვა ვინგერა, ჩემ იყავი სადაც ხარ. საჯო ტელოს ნაცვლად ჩადექი. ტელოს რა საჯოს ნაცვლად. ბიჭო, გადადი მარცხნიდან იქნები იგივე მარცხნიდან, მარჯვივ იყოთ ბარბატი. კი, ყავ. მოსე! საჯარიმოში ჩაწოდება, კარგი მოძრაობა ამასობაში, ჩაწოდება საჯარიმოში. გაპისონია მაინც. ბარბა! ბარბა! მოსე! მოსე! შენ და ბარბა გაცვალე, ბარბა. შენ ფორვარდად დადექი და მოსე გადმოიყვანე მარჯვივ. მოსე! მარჯვიდან დადექი, მოდი ნახევარმცველი, მოდი. და ბარბაქა იყოს ცენტრფორვარდი, ბარბაქ დადი. ე, გაიძიე, გაიძიე, გადი, გაიძიე! დარჩება ნახევარზე. თამაშობენ დაცვის. მოიგონო, ჯამბუ! ერთი გამოუშვი, ვერ ერთი! ახერხებს ჯერჯერობით მართლმადიდებლების მშენებლობის და ისე თითების შენარჩუნებას, შემდგომ დაიწყო ის ტექნიკა. და ეს ის არა, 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 იქ, კარგად, დუდუ! აფო! რომ კარგად შეტევაში ამ მომენტში დაცვაში თამაშობენ ძალიან კარგად იტალიას ფეხბურთელები, აქაც ყურადღებით თამაშობენ, გრძელდება შეტევა. ჯარიმო! თორნიკეის გამოვადი, დაცვა ჯამბუ! დაცვა გამოვადი! მოსონაში ეს პასი არ არის ფეხბურთელმა მიქაძე აუტი. რუი, ჯერ შემოიწიე. დუდუ! დავაი ავიწიე! ავედი! ისევ იბერია არის და არის აქ გადი, გადი გავიწოვე! მისონია გადი, გადააგვირე მიკა. მიერზე. ფეხბურთელებმა შემდეგ კუნტრები არიან ამასობაში ბარამიძე კარგია ჯერჯერობით მესამე ნომერი თუ ჩაასხმის საჯარიმოში ბურთს ეს არის საქმე საინტერესო. უყურე უკან, ზარა, ზარა უკან! ჯერჯერობით აკეთებს ბურთის შენარჩუნების შეტევაში ეს გადაცემა საკმაოდ კარგია, მაგრამ ცოტა გავარდა ტემპი შეტევის, მაინც აგრძელებენ შეტევას ორგის ფეხბურთელები. ეს გადაცემაც გადის, შემდეგ გაგრძელების ვეღარ ჩანს, რადგან რუი დაანებე თავი! მუშაობს ხმაც არ. ბოლო მოედნის ფარგლები ამასობაში იქნება აუტი.. წი! ჯამურა მაიღო, ჯამურა! წყარა, ჯამურია მაიღო! მიშო, უგურ! მიშო, ბარბარ! ბარჩი სად მოდიხარ? ჩემ ფორვარდი ხარ, ხო ე? მალე გადაცემა ჯარიმაში კაპი. ბეკაური თამაშობს. ბარბარ, ჩემ ფორვარდი ხარ, ადი! საინტერესოა, როგორც ჩანს, ისევ მასპინძელ ექსპერიმენტებს იბერიას. სხვა თამაში უკვე არ გაიმარჯვებია. არა, ხვაჭა, ხო! შევიწევი! და შეიძლება ძალიან სახიფათო გადაცემა იყოს რამე გასაკეთებელი. იმიტომ მაგრამ აქ შეიძლება იბერიამ დაიწყოს აუჩე რა ხელაობა. ნახოთ აი ეს მცდელობა. ერთი შემორჩენილობა ორგის ფეხბურთელებს. ისევ კადრები ერთ მოსიძე. მოსიძის პასი. 22 მიიღებს ბურთს, მარცხენა ბეკი ცდილობს დარტყმას, არ ის დარტყმა, მაგრამ იტოვებს მოედნის ფანჯრებს და აუტი. ჩანს ისევ სტუმრები დარჩენიან ტოპის ნახევარზე. ნახოთ აქედან ეს დება ამჯერად შეტევის ორი. მოწინააღმდეგეები კარგია. ეს მცდელობა და შეტევის დარტყმას გაბრიელს ცდილობდა შეტევის მანძილიდან გატანის სტუმრთა ფეხბურთის კაპიტანი. აი ტექნიკურ ზონაში რო ბიჭო ერთმანეთს. აი დადიხარ, დადიხარ, დადიხარ. აუ, უკვე საჯო მასა. როგორ გაიგე? წითელი პარეთი მიიღო ამასობაში. ევროპის ფეხბურთელმა. ჩვენი არ გავო. მი ერთიან. წინ ერთი. ერთი გაფრთხილებული. თამაშია და ჯარიმა არის. ნახოთ აი ეს აი აქ. სამი კაცი. ხაზის ქვემოდან, ლადა! უბრალოდ ბიჭო რჩები, ბიჭო შეიძლება. ბეჭო, წადი, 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 წადი. ბეჭო, ვერ ჩააწი? ნახოთ აი ეს სტანდარტული სამი კაცი ბიჭო! ოთხი წუთის რაღაც მაქსიმუმ ხუთი ძირითადად ამოწირავდება, ხუთი დარჩება შეტევაში სტანდარტული ფეხბურთელებს ჩვენ ჩვეული არის ერთი დამარკლოს. მჟინაძე მეორე. ჯარღვის ეს არის საკუთარ უკან ყურადღებით, ყურადღებით უკან! ძალიან საფათო იყო, აბა ჩაწოდება საჯარიმოში ესეც კარგი შესრულებაა და ასეთი ჩაწოდებები ზოგადად ძალიან საფათოა, ბურთი რომ კარის მიმართულებით ეშვება და ერთ მოთამაშე უნდაც რომ ითამაშოს ბურთზე. ძალიან საფათო შეიძლება. მოვედით და თვითაზე ამოვიწიე! დავაი ქვაჩა შეინახე, შეინახე, ბურთი კარგი კორპუსი და წოდი, წოდი. ვერ ახერხებს წამოს, მაგრამ ბურთი უყურე, არ გააჩერებენ, უყურე. ორთი ლაპარაკს და მანდ უყურე ემორჩი! გადაცემა არ გამოდის ამ სიტუაციაში. აბა ჩადი, ჩადი, ერთი ბურთს გამოედე. როტო, შედი, არაფერი არ ჭირს, მალე შედი. კარგი ბიჭი, მოდი, მოდი, მოდი და დამიწყე. მიდი, მიდი. ვუყურებთ ბოლო წუთებს აი ამ შეხვედრის და ძალიან საფათო დავაი, დავაი, მიშ, დავაი, დავაი, ბოლომდე. შეიძლება ერთი ბექაური, იარე, იარე, იარე ჯერ. ხო, ხო. ყურადებით, ყარ-ყარ მუქი არ ვარდება, ყურადებით ვანდრე, აეგრე, შინ გარიხარ, ახლოს, ახლოს, არ შვა ბოლომდე. ფეხბურთელებს აქ წონდა მონაცემებაში გამოცემულია. დაცვაში ეხმარება თავის გუნდს და უკვე კატეგორიაზე ატეხს გადაცემას. უძრის თავს ატყობს და თამაშის წესები რა კარიერას წინ გააჩნია. ადეს ეხა, ადეს. ახლოს არის იმპერია ამ თამაშის მოგებასთან და მთლიანად წონის გამარჯვებული. ფინალში. მი არ შვა მი! ვნახოთ როგორ წუთებში აქტიურობას და მომენტის შექმნას, ეს არის საინტერესო. ბოლომდე უჯარი მაქვს! კარგი ეხა, რა ჯარიმა იყო? არა თამაშობაში კიდევ ერთი. ე, ხაზის ქვემოთ არ ჩავდივარ ყურადღებით! ჯამბურია გაარქმინა მთავარმა არბიტრმა. ბოლო წუთი წავიდა. ბოლო წუთი მიმდინარეობს ამასობაში და რომლის ექნება შანსი, რომ ძირითად დროში არ წააგოს სერიოზი შეხვედრა და გადაიყვანოს პენალტების სერიაში თამაში. დანიკ კინგები არის ასევე ამ მეორე წყვილი. დარტყმა სახიფათოა, მაგრამ არ მიდის ბურთი კარში და გარედან არჩება კიდევ ეს თამაში შეყვანას. დუდუ ავიდა! მოიცა, ლატა, ლატა, შევიკრიბე, ბიჭო! აჩვა! აჩვა! არ მოვლაკის! შეიყვანა ბურთი თამაში ნატალიამ. სიძე. მოდი მიშო, წინ! ბოლომდე! ბოლომდე აღარ აღწევი! არა, ბურთი დარჩება. ორი წუთი დამატებული. ორი წუთია დამატებული ამას. მოდი, აიღე ბიჭო, ბურთი შენია. მალე. მიშო, თეთრ ფორვარდზე წადი შენ ბარბაკა. მაღალი გადაცემა. საჯარიმოში ეს გადაცემა გამოვიდა, მაინც ნოსიძე იყო კარგი ამ სიტუაციაში. ეს გადაცემა უკვე აღარ გამოდის და ებერიმა იქნება. დაუგდე! ერთი შეხვედრა. მაღალი! არის ამასობაში ის ფეხბურთელები პასი ჯერჯერობით საფათო შეიძლება გამოვიდეს შეტევა წაიქცა ამასობაში ოლქის არაფერია როგორც ჩანს. აბუ, აბუ! ეს თამაში ფეხბურთელებმა არ არის ეს გადაცემა კარგი, ბურთმა დატოვა ლოიკის ფარგლები და გავიდა, გავიდა! ახლოს ეპიზოდში. ძალიან ახლოს არიან მოკლედ ერთმასპინძლები საბოლოოდ ამ წუთში გამარჯვებასთან. აიღე, გაადრიე, აიღე, აიღე! შეხვედრა დასრულდა იმით, რომ იბერია გავიდა ფინალში, იბერიამ დაამარცხა ურთულეს კატეგორიის ფინალში საერთო ჯამში 3-2 და ითამაშებენ დღევანდელი შეხვედრის მასპინძლები ფინალურ ეტაპზე და დაელოდებიან მეორე წყვილში ბრძანი ვიკინგების წყვილში გამარჯვებულ გუნდს, იქაც პირველი თამაში 2-2 დასრულდა და ის შეხვედრა მოვედით ბიჭებს, ჩამოვართვით არ ჩატარებულა გამეორებით შეხვედრას გულისხმობ, მე რაკი აჭელიძე ვიყავით, დროებით დაკავშირებით კიდევ ერთ ნახევარ ფინალს ვიხილავთ დღევანდელ სათამაშო დღეს, რომელიც დაიწყება დღევანდელი 15 საათზე.